აღნიშნული მომხმარებელი დაგვიკავშირდა ერთ-ერთი პროექტისათვის, რომლის ფარგლებშიც სწრაფად სჭირდებოდა საიმედო ტექნიკით აღჭურვა. მიწოდების შემდგომ ოპერატორებს ჩაუტარდათ ექსპლუატაციისათვის საჭირო ტრენინგი და დაყოვნების გარეშე შეძლეს ტექნიკის სამუშაო პროცესში ჩაშვება. რაც ეს ტექნიკა მოიყვანეს, რო შეიძინეს, მის მერე მე ვზივარ ამ ტექნიკას. კომპაქტურია, ადვილად მოუდგები. არის ტექნიკა, რომ დიდია მოცულობით, შეიძლება იგივე სიმძლავრის იყოს და დიდი იყოს და ვერ შეხვიდე, საქმე ვერ გააკეთო. ციხებში, მაგრამ რავი, ამით ყველა ადგილას შევდივართ და ვაკეთებთ, რაც საქმე გვაქვს გასაკეთებელი, რასაც მოვუდგებით, მაქსიმალურად აკეთებს მის საქმეს. კაბინა კარგია, არ არის დამღლელი, არ არის სივიწროვე, შტექლოვა უმეტესი რა, ხედვა კარგი აქვს, წრილი სვეტები აქვს ძალიან. არ უჭირს არც იამის ამოღება, არც კოვშით დატვირთვა და ყველაფერი კარგი აქვს.